Cum dăm tânătare pe arcaz, nu e la gamul ăsta zobiertiran. Eu ce te rom, sali în jeti de mamu ca abradova, pe gurem zale, sa interesul pe runeva, ai nu azi raționalizatorii schorops, sali în jeti hași de, ales ganu cura de botea, pe toi volie. Didi madoba mamu ca batonu, mă ghit cu atken zogeaz, da, dar spune bolivar rom, Mova drăuro de sat sta arstui se șor sunt aicos, rom, tkvenebr muazrom ne adamianeps, a tapi krebul de sat meze orientirebul adamianeps, petim harda cerea ekne pot pe aleș. Me vitlavi am ujat și brod, am ujat de rupirul lui Samuarda, vitlavi am ujat și nahe, sa sa uli rame, vi ați agete boli, helit mușobs, muazrom ne cacide, iset rameps mie, vino rumilic, zobdir ujit, patentebs, Ieri am spus și de acasă probleme cu clienții, dar se poate gândi probleme cu recursii cu el. Tu bine probleme cu arun la conde, s-ar apăsa arun la achete, de aici de stație, da, o gurul aici cu orotore. Eram cu Maria în Adamian, eu am înțeles să așe un zunier, da, m-am ca vrea la voastră, rot, e tătia să te pire undeva. Da, uite, pentru că ce vândres, mocle, pildă pe rieteri, pe cineva, imi zgat vali sine bitrum, sunt suporat cu ea, mi-i scăpt, gram, imi zgat vali sine bitrum. Trebuie să-i dau briefing, parascepsi cu delen, programul, seriozul, programul, documente, salut gena, vala pe rieteri, Facebook, verze, trebuie să-i dau briefing, ce mă învăț, da, concret, are FTR, am românit, dacă și rebunit, cu parascepsi, gădați să mă stăm. Ce vândres, briefing, se Suliați cu acursi guaps, mestinirta congres, vidre să aps opoziția, vidre să aps helisuflevas, ca în cel am și întreba și halhia de dro, aram gonierum, ce ne gata sema, tot când mă gehmare bita padania, pe optan miva, tu pada gauta și recomandația să mă rog în televizia Cartus, e zalen argi, kneva de rațmeti nahau, smitu pro, pe urișe mă guierte, ba ce înșel gom și im, dro, vinți nahau, vinți gaiți, nu am documente, Valani, Dgebian, Rogur, Situian, Mesnierta, Gverdit, Mesnierepten, Mesnierep și Mesnierul programului și Vertevites. Dalian, Sasia Munu, Magram, Sadieru, Valas, Fion, Vervas, Tuen, Tmasta, am uitat, ce deba, Tuani Dahmareba, ce deba, Adamene, Biz Dahmareba, Im, Tvalsa, Zvisitrum, televizia Cartul TV, sa am tip mamul și un tamier, da puznebul televizia, sa urem des pevri, mitu pro, Hvali danu pe hval, sam șabat, sot șabat, sput șabat, parascheps, ikneva, gada se mebi, isef, ai rasa carmo od genekla, am temis, am chili sirguli, čuen hval, David Svet, sami se atidan, epsat amde, dalian sa intereso, pironebe bi mi je ben monacele obas, da ahlo bi terti atamde, pironeba, nu, snobili eksperti, mesnieri, ne bi smira da mi je skučidan šemuzni ešemu uvertes, da kvitra stavis musazreba, Odhșebat si kneba, se ve, sam șebat e, sam șebat sami de nepsat am de, odhșebat sami de nepsat am de, hucebat odhi de nepsat am de, de parascheps sami de nepsat am de. Es gadat se mebi, ikneba, ganhilva im programe bi sa romeli su pe tresar mu ad ginet prifingze, pentru că alea beurim meugne voderom, kimagram, tpen sau grupțiom, pizinia Ioanișul, să ap șansi, da, ce în guaps, șansi rom, politicul cirilicei, inovație, vezi că n-a dvițet. Aici la zale, în didi ganat schadi, o magrame sarari, ne marto ce în poziția, is gadat se mă romelic nahes, parascheps, mere chide țalke am ucerit, is programul documente romelic pe țară vadgine, da, zale în berul inime suscuie ci gaub zaunet, ce în scartfelebs, mat chide tam experte psetat pirenic, Vala ne picrogă nimasom, soplio și imdenat, zic, am partie bismimat, imdenat daza bulia, olgan, da mu pide bulia barom, ragat si ahlia, sa ci rode, și ele bam, zie bis gzaze, i sați, rasat mesnier ta congresi tauzups, și ele bertet niș nu lovani ecos. Ac vala peri, vala zic argi kneba isun, mosahleu bam da uci rus pare, ci o engamu psadot, ras niște o seronul lui tahmobis parlamente, ras niște o seronul sahimțe pe obriu doctrina,
eroului tanhmobis parlament, SST idea, romelis dres, romelis gareș, momovali ar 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 Meșem de gom, micvirda, zalian rom, ce mi-am arătat, gava, gete, trez partii, bis mi-am arătat, gur, sahili suplebu, a sebe, opoziție, ur partii, bis mi-am arătat, ce mi-am arătat, ce mi-am arătat, da, mi-am arătat, ragați, gune bis mi-eri, knebude, da, ce-o dat zveli ragați, bi romelice, cu cei suplebude, isem kucha, isem kucha și siaruli, isem karwebi, amazia saubari, mega oțevul i-a rog, amodian pirune bebide. Aparabobă nimasom, tfilis zinau, tfilis iule gavagizu, zinau tchen, patonebu. Aset vami arunda cadru, tars tfiliste, arcimas, ca să nu trebuie să șelba, halgazda ca să fugi, des magram, mamuka hazaradzi, arunda cadru, des tfilisut, tfilis zinau, tfilis iule gavagizu, apchizut. Da, ceaudreski de masua, la baratașul ischidi, gada, că tot visul, că te-au tam hitsu, că te-au tam hitsu, tfilis elebs, me, segiai, u programul Halkis adgilet mi-a cinia kucha. Dres, tkviani Halki, tkviani rogavertiane bulit, garantiane bulit, avem ceven, suviat sva forme, noi picre de dise, somnitat savseia, sartor ce galo bise uristu, sartor ce uristu, gamustile bude, tundat ceveni cartuli, segi cartuli istorie, romulcat, suviat da halramez, ce te va zăvdi. Saubaria imazero, cu ala putheși, vi pot cu algan, gadau că tot cu algan, ragat cu algan, isa cu algan. Ai cu geune vitara, nu ragat zbunia, ce în droși ceauci. Ragat gaurke luba, etc. în politicul zalep. Și mezi ochi ești tabitele, vom ce vorum, politicul partei, vira sa țachete, bine, sare, tiri, saciu crismizma, pizina Ivanișului se admite, supicro, imazu, vine, au salvat aiac. Imași a nakidi, a nalat stavi si halhi, a sam, ce partia și tramet gaci, practicul a dori sam de aucit polușide, cu la zubi gaiți ovezde, zubi și mogzanul i-au dat, nu știu, ratcom, da i ca țarie, na de mine, vidi, am partie și albate, realulat, gaugebarie, nu se tica muslobia, i se tica martule bebiede, i se tramebze, picroben, opozițiul partie. Tavi stavat, justiții, ministrii, gamuslobomovi, sminedres, practicul de aravin, atunci aravin ara peri ara hart, celui suplimentar am asta paragu, ce nu var transfer, ce nu vici traunde gava ketut, sam sucharul își are sub ce nari ci, sau de traunde gava ketut, da, xavși upro este sodna, da, nu am să upro fi mazrom mesnire bicide, magram mesnire bizi didi nazi șeși nebulie, azronevski sorat, magram verbedaps, xma maglat cuas pevriram, ne mihari ero mesnire ta congresi amrik sare putnis, da mesnire ta congresi zalen seriozulat xalib deba, mosazrebebi. Ai rogor unde a șeit valul situației. Mie ar fi de rom, drese, am documente românești, scutic verdita, mi am asupra drese, saice, dau defes, proiectie, promis Ganhil, vaic, de barogur, zghitharit, am cuirea și ichne, va Ganhiluri, șelgom, șabat cuirea, zgada un șel de bebe, sine a de bebe, hvela și hvela de români, ce în tantar de bani, nebis mi-ar fi rune, va șemzlea, șemovide, șemovertes, ce în zadvart rom, șabat cuirea, schede, visat sumul, e kneba, telefonii miniște buli, potrivit de gada se mai și de roța dai de bai sa ce i cați gamuci de vest telefonii, ce uzne a tare cu un bovidne, ce uzne a vila paracot, o să zrebe bi gauțu alut, ce un picrop, am și încuva și era ce un sa autoritățe, ce un picrop timazero, rogul și ei cu alut situație. Rod, me are martu imit vor gauțe uli, ralu zunge vie, al hal sminde, gabizie, nu gubrevo, insupure, tamasu, tavari motrunari, ceavadarut a halii arceunevi, nu ai gegit hebit. Razria, scăile arceunebma, tamuki de mubis, abgeni șemdgum, odhruzda tormeti, tertmeti tormeti, slebis varze, gadatriale șemdgum, scăile arceunebma, kideoproda, pirispiria, sazugadoeba, halhi, politicul zalebi, te razdrugadis, mitupro pirispirdebian, da aravitari sina kliarčans, rog ragat sartomu izemneba. Arceunebs, mașina, sazri, roca, soradvogs, gazrebuli, ce namucana, mizani, da soradvogs, gazrebuli, rogurunda. O să fie aici rogul unde ceva te arut gauhal pe belia zrebnevi, arceunevi. Aravis, isar dațteni azratrum, ai vins dar ceunevi, zahalbeps, isar rogul z-americașie, ațlianii psihie,
Adică ubralot, cacal pe bazerul de abicere, ubralot, cacal pe bazerul de abicere. Ce am document și românul ți-ar mă adghinet, tu ești vom, rogurs corupția, nepotismi, a se vede, cacal pe unde gaut odes, ertfane te unde gata odes, sa, Aga gascion e bizgat, albe baze, da, misi nam de gamodion vin, copile, nacmozov, bise vrebi. Mad, vocala ke da kaushiri, șemat gelubaši, reformat, e greco de bulma, reformator ta bunduma, da, osegi, mad, iseti metode bi danergez, gahalbe bis, romengoni, čengani sa vlad, zalian beurma, kvernis garet, da sakatulo, am dugomare, vidim vergamodis. Aesaris, hvelaze sašineli ram, partije bi verski znoben, rodesac. Ei sunt prebașii în copii politicuri partiei, ragați iseți au încredreben, romeliți, adviliți, ei sunt prebașii, misluați, ima șendgom și ihe neben scuebiți, ai gahal bebis, falsa zriți, sakartuluari, sanimușo, da sakartuluari, soprioși, ertetic, velaze inovatorului, gahal bebis, falsa zriți, cuen gvinda, sakartulu ixes, politicuri crizi sebis, dazlevis, inovații urcvern. Ai să te metode bise în ușa ucenda, am istorit zalem beurma uscolma bitra, eronul tahmo bis parlamentis india, eronul sahmo bis februarie doctrina, da zugirti nam racion, ega dreșcem ta vazet briefingze, escola periari zalem nișto nu manide, ai am cuthit martez, zalem seriozul na bidebie gada sadmeli. Vime ore, mecnier ta congreși, catastrofulia, ai dreș oțaz ganchil vaiho, ertma pirunegom tu asetir am rog, kithet azrit cu a usam zibreb sakartvelos, aset ხელისუფლებას და ოპოზიციას. Კავშირი. Უსამძიმრებ ხელის საქართველოს, aset ხელისუფლებას და aset ოპოზიციას. Არა და გავიდა იმის შემდგომ რაც ეს თქვა 4-5 საათი და წუნდები იმაში რომ სწორი თქვა კაც. Და სწორი და ძალიან გონიურულად და წერტილოვანია ეს ნათქვამი. Და არ არის უბრალო რამ კიდე. Aravitare, arčemne bi chatareba ze, batone bu saubari, dres arunda igos, am kanon de lobit, da im cesebit, romelis arčemne bi sinari, ca sauleli. Aravitare, es holaperi, holod da, holod, gamuicovs, idem, da situacija izda za vos. Tukaj raginet, partijevs, situacija onda gani muhtos, da, sta piris pireba, šem sir desta, sarto dvoverio tam da piris pireba, tu da piris pireba gavahmaut. Ხოველი არჩევნები ამ კანონმდებლობით, ამ წესით, ქუჩაში მიღებული კანონებით და ქუჩაში გამოსული ხალხით არის ისევ და ისევ დაპირისპირება. Ჩვენ იმის კულტურაც არ გვაქვსო, როცა ერთმანეთს ვლაპარაკობთ, ესე იგი ვლანძღავთ მეორე ნაწილს, რომელმაც ვთქვათ ვიღაცა სხვას მიცეხმა. Არ არის ბატონო, ისინი ლანძღავენ აქეთ საქართველოს მოსახლეობის ერთი არ და გაიყო ზუსტად ორ ნაწილად, 50-50-ია თითქმის და ლანძღავენ ერთმანეთს. Ეს რა არის? Პარტიებმა სად მივიყვანეთ ეს ქვეყანა? Ძალიან ბევრმა მოიწონა ეს გამონათქვამი, რომელიც მეცნიერთა კონგრესში ჩამოყალიბდა, რომ ყოველ ეტაპზე პროგრესი საქართველოში სახელმწიფოებრიობის თვალსაზრისით დაკავშირებული იყო ინტელექტუალურ ხალხთან. Ყოველ ეტაპზე ამას აკეთებდნენ მეცნიერების, კულტურის, ხელოვნების მოღვაწეები, ანუ ინტელექტუალური სფეროს წარმომადგენლები. Უბრალოდ როდესაც დამოუკიდებლობა მოიპოვეთ, აი ამ პოლიტიკით დამძიმებულმა პიროვნებებმა წაართვეს, გადატრიალება მოხდა, წაართვეს. Ასე ამ ინტელექტუალებს წაართვეს ქვეყანა, ჩაიგდეს ხელისუფლება ხელში და რეალურად მოიყვანეს აქამდე. Დღეს სწორედ დადგა დრო, როდესაც იგივე უნდა მოხდეს, რაც მთელი ჩვენი ქვეყნის ისტორიაში იყო, რომ ინტელექტუალებთან, მოაზრონი ადამიანებთან, მეცნიერებთან, კულტურის ხელოვნების მოღვაწეებთან, მასწავლებლობასთან, ექიმებთან და მოაზრონი ადამიანებთან, მოაზრონი ადამიანებთან, დიპლომი არ არის, მოაზრონი ადამიანებთან იყოს დაკავშირებული სწორედ ქვეყნის მომავალი. Მოაზრონი ადამიანი დღეს არჩევნებზე არ იფიქრებს. Ჩვენ გვაქვს იმის პრეცედენტი, ეს სააკაშვილმა დაუშვა, რომ ვთქვათ, რამდენიმე იმით გაუხანძლება ძველ პარლამენტს, ესე იგი ძველი პარლამენტის საქმიანობა გაახანძლება. Ჩვენ დღეს იმას ვამბობდეთ, რომ გაუხანძლებთ, ვადამდელი არჩევნები კი არა, გაუხანძლებთ, თუ არ გვინდა ამარჩევნების აღიარება, გაუხანძლებთ ეს გარკვეული პერიოდი იმ ძველ პარლამენტს, ვიდრე მივიღი ახალი კანონმდებლობა და მე უნდა ვიფიქროთ ახალი კანონმდებლობის ძალიან რეფორმისტული, ძალიან ტკვიანური კანონმდებლობის გარეშე არჩევნების ჩატარება კიდევ უფრო მეტად დაგვაპირისპირებს. Ჩვენი პოზიცია იყო და რჩება, რომ საარჩევნო კანონმდებლობა უნდა შედგეს
რომელი მე საერთაშორისო ძალიან დიდი ავტორიტეტის მქონე ინსტიტუტში. იქ უნდა დაიწეროს პროექტი, გამოქვეყნდეს პრესაში, განხილვა დაიწყოს და მხოლოდ შემდგომ მოხდეს მისი მიღება პარლამენტში თუ რეფერენდუმის გზით. იმიტომ რომ სხვა გზა ქვეყანას არ აქვს და არ გამოვიცხავ იმას, რომ გაეროს ეგიდით, ანუ გაეროს პატრონაჟით ჩატარდეს ერთი არჩევნები ქვეყანაში, იმიტომ რომ რეალურად საქართველოში იმდენად რამდენადაც მთელი ფული პოლიტიკაშია, აი ხო ხედავ, უში რამდენი ფული დახარჯეს და დღეს კიდე არჩევნებს ითხოვენ. ხო იციან რომ ორჯერ მეტი იქნება დასახარჯი, მაგრამ როგორ ჩანს აქვთ? აი ეს არის მთელი უბედურება, რომ ფული პოლიტიკაში არის დამანგრეველი. აბა დღეს ნებისმიერი ადამიანი, რომელმაც არჩევნებში რაღაც გახარჯა, რომ ლაპარაკობდეს იმას, რომ გაყალბდა და მოდი დავადგინოთ, გასაგებია, მაგრამ ახალ არჩევნებზე ლაპარაკობ, ეს ნიშნავს, რომ ორჯერ მეტი უნდა დახარჯო, ხომ? როგორც მინიმუმ, ვიდრე დღეს დახარჯე. და ამ კანონმდებლობით კიდევ უფრო უარეს სიტუაციაში აღმოჩნდები და კიდევ უფრო ჩიხში შევარდ, ესე გუსლოში გადავიჩეხებით. ვის შეიძლება ესენი, ვის ამ იმას ვასრულებთ? როცა ვაბრალებთ იმას, რომ რუსული ხარო რაფე ხელისუფლებას, მეც ვხედავ ამ ელემენტებს ამ ხელისუფლებაში, მაგრამ თვითონ აკეთებ უარეს, ხო? და იგივე ეს ბრძოლა იქნება ხანძლივი. როგორც პუტინმა თქვა, რომ ომი ამერიკაში იქნება ხანძლივი. ახლა ჩვენ ოპოზიცია გვეუბნება, რომ ომი საქართველოში იქნება ხანძლივი. რაზეა ლაპარაკი, ბატონებო? რა, მე არ ვიცი, საქართველო აი ტანს ამას. ესე იგი, თუ ეს ხანძლივი იქნება, პარლამენტი არ უნდა ყავდეს, თავრობა არ უნდა ყავდეს, ან იგივე ქვეყნება, ვინც ყავს დღეს და ყოველგვარი ამის გარეშე. ჩვენ ამ სიტუაციაში და ამ სიტუაციიდან ქვეყნის დახსნის წინადადებებად შევთავაზეთ სწორედ ის, რაც დღეს გამოვიტანეთ და როგორც გითხარით, იქნება ამ ჩვენი ამ გამოსვლის შემდგომ იქნება წარმოდგენილი. ჩვენი სურვილია, მოკლე ჩემი მიმართვის სურვილია, რომ აი გთხოვთ ბატონებო, გთხოვთ და შეეცადეთ, რომ ტელევიზია ქართულის მაყურებლად ვაქციოთ ტელესაქართველო. ყველა, სადაც თქვენთან არ არის, ესე იგი თუ ეს არის 259-ია სილკნეთზე, 292-ია ქართული ხაზებით, რომ ქვია 46-ია მაქტიზე, მაი ვიდეო და სხვაგან ყველგან არის საიტებზეა, გზა ცივილიზებული სახელმწიფოსკენ საიტი არის ასეთი www.civilizebuli.g, იქ 24 საათის განმავლობაში მიდის ეს გადაცემა, ისევე როგორ www.tetrebi.org, ამაზეც მიდის 24 საათის განმავლობაში ეს გადაცემა, ესე იგი YouTube-ი, სხვაგან და სხვაგან, ყველგან, ან და თელ მსოფლიოში, სადაც კი აჩვენებს, ვთქვათ, იმედი თუ მთავარი, იქ აჩვენებს ეს არხიც. ეს ჩვენ ძალიან როგორ სიტყვიან, აი მეცნიერება რაღაც არნახული რამ, რომ საკუთარი ჯიბიდან ყველანი 150,000, 150,000, ერთი 4-5 პიროვნება უცხოეთიდან გვეხმარება კიდე 50,000 ევროთი და რაღაცას ვაკოცეცებთ და რეალურად უხერფასოდ მუშაობს ხალხი, ნუ მე არ ვიცი როდემდე გაგრძელდება, მაგრამ ამ ტელევიზიას რო დიდი მხარდაჭერა ჭირდება და მე დარწმუნებულია, რომ ეს ტელევიზია გადაარჩევს ქვეყანას. მე დარწმუნებული ვარ ამაში, ვიდრე დიდმა მამულიშვილმა მერაბერძენიშვილის თავკაცობით დაისორეთ ეს მუხტი ჩადეს ამ ტელევიზიაში და მერე გააგზელეს იმ პიროვნებებმა და დღეს ბატონი ჯუმბერკოპალიანი გახლავთ, იმ საბუთო გახლავთ ხელმძღვანელი აი ამ ესე ქართული ერთობის დარბაზის და რომან რურუა კიდე ამ სამეთვალყურიო საბჭოსი. ეს ძალიან ცნობილი და ავტორიტეტული პიროვნებები და ძალიან დიდი გუნდია მეცნიერების, რომელთაგან ვისაც რა საშუალება აქვს, ზოგი ორლარს, ზოგი ასლარს, ესე იგი წირავს ყოველთვიურად, რომლითაც 2-3000 ლარი გროვდება. თქვენ წარმოგიდგენიათ, რომ 2-3000 ლარით მუშაობს ტელევიზია? თქვენ წარმოიდგინეთ, ეგრე 2 მილიონი დოლარი აქვს მთავარს, იმედს 2 მილიონზე მეტი აქვს პირველ არს, 2-3000 ლარით მუშაობს ტელევიზია. წარმოიდგინეთ ახლა თქვენ, რომ მას ჰქონდეს 2 მილიონი კი არა, 100,000 ლარი რომ ჰქონდეს, არა და შეგვიძლიეს რომ გავაკეთოთ, იქნება ერთ-ერთი წამყვანი წარმართული ტელევიზია. ვერძე დევს ყველგან, სადა როგორ უნდა მივეხმაროთ ამ ტელევიზიას, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ უნდა შევეცადოთ, რომ საქართველოში ყველგან, ყველა ოჯახში იცოდნენ, რომ როგორ შეიძლება უყურონ ტელევიზია ქართულს. ამაში უნდა მივეხმაროთ ერთმანეთს ჩვენ, თუ გვინდა რომ ვთქვათ, აი დიდი საქმე გაკეთდეს. და მოდით ვიწვევთ ჩვენ ყველას ნებისმიერ პიროვნებას, აი ამ დოკუმენტს, რომელიც დღეს წარუდგინე მეცნიერთა კონგრესის საინიციატივო ჯგუფის სახელით. ეს არ არის მეცნიერთა კონგრესის დოკუმენტი, ეს არის მეცნიერთა კონგრესის საორგანიზაციო ჯგუფის დოკუმენტი, რომლის ხელმძღვანელი მეგახლავართ. სათაურია: მეცნიერთა კონგრესის საორგანიზაციო ჯგუფის წინადადებები განხილვისათვის
ხელისუფლებებში, პოლიტიკურ პარტიებში, საზოგადოებაში. Აი ეს არის დოკუმენტი, რომელიც აი დღეს აი ეს როგორ დამთავრდება და საიტზე დევს, მე ამ ამის შემდგომაც ჩამოვაყალიბებ. ეს არ არის მარტივი დოკუმენტი. Ძალიან გაბედული წინადადებებია შესული შიგ. Rasa televizie, se ghi opoziția, laparagob, dar om, ce om, tavazul, trom, am ținut de bebis, inițiatorat, unde gamu vides, bizina e manișului. Pe care le-am eu nevoie, ma sunt bizina e manișului, am zis gam că trebuie le arăs. Mets și naganat, mgoni, iar stors pe eu nevoie, mets vicies, ma gram ce om, hunda vicodet, halhta neptar, rsadari, kvernis gadarcene. Kvernis gadarcene, aris imașirum, tkvat, șeminar ciunut, is parlamentirum, elic, cescom, gamuat schada, და არ დაუშვათ ქვეყანაში არეულობა. Არის ეს ქვეყნის გადარჩენა? Არა. Რატომ? დაიცლება საქართველო ქართველებისგან. ყველა იტყვის, რომ ჩვენ ამ არჩევნების იმედი ვქონდა, რაღაც ცვლილებები მოხდება, დარჩა იგივე გუნდი, დარჩა იგივე ხალხი, ამ ქვეყანაში დარჩენა არ ღირს. ჩვენ უამრავი ადამიანი წავა ამ ქვეყნიდან, განსაკუთრებით ახალგაზრდობა, დაბრუნებაზე არავინ იფიქრებს და საქართველოში მოვლენ სხვები. Anu, ჩვენ ქვეყანას დაეპატრონებიან სხვები. Ასე რომ, თქვენ უფიქროთ, მე ხელისუფლებას მინდა მივმართო, რომ თქვენ შეძლებთ იმას, რომ ჩაახშოთ ან გააჩეროთ ან რაღაც გარეთ არ გამოვიდეს და სამოქალაქო დაპირისპირებაში არ გადაიზარდოს. Მე ვერ გეტყვით თქვენ, რომ ესე იგი აფეთქება, არც აფეთქება ვარ გადადაპირისპირება, მაგრამ ვერ გეტყვით იმას, რომ ის მეორე ჯობია, როდესაც ყველა მიხვდება იმას, რომ არ ღირს ამ ქვეყანაში ცხოვრება, იმით რომ ეს ქვეყანა იყიდა ბიძინა ივანიშვილმა, იყიდა ერთმა კაცმა, ვართ შეურაცხყოფილი ვართ, იმით რომ ერთი კაცი თვლის, რომ ჩემი ეს ქვეყანა და რასაც მინდაც მინდა გავაპატიმრებ, ვისაც უნდა გავასამართლებ, ვისაც მინდა, ესე იგი, რასაც მინდა იმას გავუკეთებ და ირგვლივ არის მონებით და დიდარი მონების ქვეყანა. აი ოლიგარქის და ოლიგარქიული მართველობის ქვეყანა. ასეთ ქვეყანაში არ დარჩება მოაზროვნე ადამიანი. გამოფხიზდეთ ხალხო, გამოფხიზდეთ. Და როცა ჩვენ წინააღმდეგებას ვთავაზობ რაღაცას, მე ჩვენს ძალიან ბევრ ვინმესთან იქ ყველა ალბათ მოვლენ ბატონი კოტე გემულარია, რომელთანაც დღეს გარკვეული ის ჰქონდა, ვთქვათ აი მოსაზრებების გასვლა გამოსვლა, მოვლენ ყველამ თავის მოსაზრება უნდა გამოთქვას და ღიად ჩვენ უნდა ვიფიქროთ დღეს არა იმაზე, რომ არ მიგვაწერონ ის, აი ოპოზიცია ვარ ან ხელისუფლება ვარ. მეცნიერთა კონგრესი არც ოპოზიცია უნდა იყოს და არც ხელისუფლება, მაგრამ არ უნდა გეშინოდეს გაბედულად თქვა მოსაზრება. Ჩვენ დღეს ძალიან გაბედული მოსაზრებები ჩამოვაყალიბეთ, რომელსაც პირველ რიგში ხელისუფლება დაუდგება წინ და არ გაშიასრულებს. მაგრამ რომ მოხდეს ბედნიერება და ხელისუფლება მთქვას, ოპოზიცია უნდა იყოს მზადრო მიიღოს ეს წინადადებები. ხელისუფლებამ რო თქვას, ოპოზიცია არ აღმოჩნდება ამის იმაზე მზად. მაშინ ვინმე იტყვის, თქვენ კი მაგრამ ისეთ პროგრამას აყალიბებთ, არც ხელისუფლება მიიღებთ, არც ოპოზიცია. თქვენ რა იდეალური ვარიანტი ჩამოვაყალიბებთ, რომელიც არავის არ არა, ჩვენ ვამბობთ იმას, რომ თუ არც ერთი არ მიიღებს და ესე გაგზელდება ეს დაპირისპირება, მაშინ ხალხი უნდა იყოს მზად და მეცნიერთა გარკვეული ჯგუფი, ინტელექტუალური ნაწილი ქვეყნისა უნდა იყოს მზად, რომ აიღოს ინიციატივა ხელში და პარტიები გაცი გამოწიონ იქეთ-აქეთ და უთხრან, რომ არ არის თქვენი დრო დღეს და თქვენ ქვეყანას ვერ დაგაქცევიებთ და ესე სადაც თქვენ გინდათ ასე ჯგუფ-ჯგუფად იაროთ, გადავკეტოთ, გადმოკეტოთ და ერთმანეთი ლანძღოთ, აგინოთ, ეგ არ არის ქვეყანა. ქვეყანა არის, მე ვამბობ ხმამაღლა, რომ ერთ კაც შეუძლია, ძლიერ კაც შესულს პარლამენტში, შეუძლია სიტუაციის შეცვლა. ერთ კაც. ვიან არასდროს არ არის ეს. ხალხი გვერდში დაგიდგება, როდესაც წინ ისი მიხმა, მაგრამ არ აქვს იმის თავი, რომ მიხვიდე იბრძოლო. ჩვენ დღეს ჩამოვაყალიბეთ, მე არ მინდა მთელი პროექტი, მაგრამ აი კიდევ ერთხელ, იმიტომ რომ ხშირად იქნება ამის საუბარი ამაზე და ამიტომ მინდა ვთქვა, რომ ამას თქვენ მოისმენთ ახლა, როდესაც გამთავრდება ეს და მინდა რომ ნახოთ, ის ძალიან სერიოზული ბრიფინგი იყოს დღეს თავის შეკითხვებით. ერთხელ თავისთავად დააგვირდით, ესე იგი ყველას ვაცნობეთ ტელევიზიას და საინფორმაციო საშუალებას, რომ ტარდება ბრიფინგი, რომ წინადადებები განიხილება და სათაური რა, სათაური იყო რა, ბრიფინგი რეალურია, საქართველო იქცეს კრიზისების დაძლევის ინოვაციური პროექტების ქვეყნად. და ამ ასეთი ინტრიგნული სათაური აქვს ამას, ისე რეალური და კარგი სათაური და ერთი ტელევიზია არ პასუხობს, არც მოდის, არც აინტერესებს. მეცნიერების აზრი არ აინტერესებს. აი ყველასთვის მთავარი არის, ვთქვათ, აი პოლიტიკოსების და იმის აზრი. ჩვენ ვცვლით ამ სიტუაციას. ქვეყანა პოლიტიკოსებმა მოიყვანეს ამ მდგომარეობამდე და თავარწეული ვერ უნდა დადიოდნენ ქვეყანაში.
რეალურად. მე ჩემი ჭარბით, მე პოლიტიკოსი ვარ ამ შემთხვევაში და ვამბობ ამას. ჩვენ ბოდიში უნდა უხდიდეთ საქართველოს მოსახლეობას და არა მეთითგულებოდეთ და ვეუფროსებოდეთ. როგორც აი ესე წამოხვალ წახვალ და იმისი გამოცხადება იმისი რომ მიჭერთ ხარს და ვიღაცა დაუკრავს აი ეს დარბა იმაში ფემოთ რუსთაველის პროსპექტიდან და მიღებულია დოკუმენტი გინდა ახავდე მსოფლიოში რა ხდება ესეთი და არ ვიცი ეს არის ესე იგი ამურაბის კანონები ცხოვრება ეს გაუგებარი ცხოვრება ეს გაუგებარი პოლიტიკოსები სად არიან რომელ სიფთხეზე არიან რომელ საუკუნეში ცხოვრობენ ეს 21 საუკუნეში ვარ ცხოვრობენ ბაქტია არც მეოცე საუკუნე არ არის მე მგონი ეს სადღაც იქეთ არიან იქეთაც იყო ძალიან ფრინვალე პერიოდები ჩვენს ქვეყნის ისტორიაში და არა მარტო გარეთ არ ვიცი სად არიან ეს სული ჩამურჩენილობაა ეს ყველაფერი როდესაც მხოლოდ ბლაგვი იარაღია ხელში დაგაცლი თავს დაგახენებ კუთხეში დაგიჭერ მოკრავ ესე იგი რაღაც ერთი პარტია ეძახის მე რო გავიმარჯვებ დაგიჭერთ ყველას დაგასამართლებ მეორე ეძახის ყველა ერთის წინააღმდეგ და ლამის დავახჩოთ ის პიროვნება და ჩამო რა არის ქართულისგან დაცლილია ყველაფერი არავით არის ქართული ამაში არ არის ჩვენ როცა საუბრობთ აი ამ წინადადებებზე ძალიან სერიოზულია ეს ამბავი და ჩვენ ვამბობთ რომ ბიზინავანიშვილი უნდა გამოვიდეს ინიციატივით და უნდა თქვას პირველი ვიწევთ საერთაშორისო აუდიტს და მის შედეგებს ვაღიარებთ ორივე მხარე და მოქმედებთ მკაცრად საქართველოს კანონმდებლობის პარამებში. ყველას ეს უნდა, ხო? მართალი ხარ ბატონო ბიძინა, თქვი ეს. მეორე. ოპოზიცია ლაპარაკობს კოალიციური მთავრობა. ივანიშვილი თავაზობს, თუ აქვს ამისი ძალა ივანიშვილს, თავაზობს. კი ბატონო, კოალიციური მთავრობა 48% როგორც გაქვთ თქვენ მინისტრების მოადგილეების აღმასრულებელ ხელისუფლებაში თქვენია 48% საგანმანათლებლო ხელისუფლებაში გაქვთ 48 იმაში გაქვთ არას ვიმეორებ გამოკვლევა რა მოხდა მარშენებზე მიდის საერთაშორისო მან შეიძლება დაწეროს დასკვნა რომ დარგვეულია ყველაფერი რა თქმა უნდა იმ წუთშივე წვეთს მუშაობა ზეს და ტარდება ახალი არჩევნების შეთანხმებულად თქვა როგორადაც კანონმდებლობით და ამასაც ვამბობ რომ ეს კანონმდებლობაც უცხო რომელიმე ძალიან ძლიერმა საერთაშორისო ინსტიტუტმა უნდა დაწეროს. აი მეორე პუნქტი ეს არის ზუსტად. აი ასე მიწერია ჩვენ რომ მთავრობის ფორმირება მოხდება იმ პროცენტული შემადგენლობით, როგორიც არჩევნებში გამარჯვებულმა პოლიტიკურმა ძალებამ მოიპოვეს, ასეთი პრინციპით დაკომპლექტებული მთავრობის წევრები წყვეტენ შესაბამისი პარტიის წევრობას. გახდი თქვა მინისტრი ოპოზიციიდან თუ ხელისუფლებიდან წვეთ იმას პარტიის ევროპას წვეთ მესამე საკითხი კონსტიტუციურ ცვლილებამდე კანონმდებლობით განისაზღვროს იმ საკანონმდებლო აქტების ჩამონათვალი რომელთა მიღება უნდა მოხდეს საკონსტიტუციო უმრავლესობით არის ძალიან ბევრი კანონი არ უნდა იყოს გახსნა პარლამენტის აი დღეს პარლამენტის მუშაობის დაწყება შეუძლია 9-ზე მეც რა არის და მისი არ იმის არჩი პარლამენტის თავმჯდომარის არჩევა შეუძლია ესრებოდეს 9-ზე მეტი არა კონსტიტუციური უმრავლესობით უმრავლესობა უნდა ესრებოდეს ხმა ვისაც უნდა იმას მიცეს და არჩევნების დროსაც პარლამენტის თავმჯდომარის ქვეყნის იმას ვირჩევ თუ არ შეიძლება 99 კაციდან და 99 კაცში თუ მიცემს 55 კაცი ხმას უკვე არჩეულია იმედი ესა საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე დღევანდელი კანონმდებლობით შემდგომი საკითხი დღევანდელი რეალობიდან და გაყალბების დიდი ტრადიციებიდან გამომდინარე არჩევნების გაყალბება გაუტოლდეს კორუფციასა და ნეპოტიზმს სამივე ჩაითვალოს სახელმწიფო ღალატად და შემოღებული იქნას უმკაცრესი საჯელი. მე გითხარით ამერიკის მაგალითი. მე ზუსტად იმას დაუჭერდი მხარს როგორც ამერიკაში ეს. მეხუთე, სახელმწიფო აუდიტის სამსახურის უფროსი სახელმწიფო ანუ ფულის ხარჯვის მაკონტროლებელი და ქვეყნის პროკურორი უნდა იყოს დანიშნული გაერთიანებული ოპოზიციის წარმომადგენელი. უნდა შეიცვალოს მოსამართლე არჩევის წესი, მათ მოსახლეობა უნდა ირჩევდეს ირიტაჭი და სასამართლო სისტემის რეფორმასთან დაკავშირებული ყველა ცვლილება უნდა ხდებოდეს არა უბრალო უმრავლესობით და ხმების 2/3-ით, არამედ დეპუტატთა საერთო რაოდენობის 3/4-ით, თუ ეს ვერ მოხერხდა რეფერენდუმით. აი ჩვენი პოზიცია, აი ქვეყანა. შემდგომი საკითხი. ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებამდე მოხდეს ახალი საარჩევნო კოდექსის მიღება სასურველია მისი პროექტის მომზადება ჩაითვალეს შეკვეთილი იქნას სოფლიოში ავტორიტეტულ საერთაშორისო ინსტიტუტებისთვის მათ მიერ მიწოდებული პროექტი გამოქვეყნდეს პრესაში საზოგადოებრივი განჯა განხილვისთვის და შემდგომ მოხდეს მისი მიღება პარლამენტში
Şesas debeliye proyekti sertör referendumuza iknaz atanıyor. Beşüde, tavrobiz formire bidan, ertiçmiz tavzem, sasurveliye dayanıştos vadam deliyar çimnedi. Ez datkma ondayım o sinahızdan. Tu ez mosazreba ve ekneba opozisiyaz, tam harz dağıcaz parlamenti sevta ubralı umralı soba, am ertiçiz gandobaşı, heli suplebam da opozisiyam, unda miyigos, mesne ertan kongresiz sinahdadeba, eronlu sahimcifeye bürü doktrinisa da eronlu takmobiz, Parlamentis ideis parto საზოგადოებრივი განხილვის ხელობაში აქვს ტელევიზიებში, მუნიციპალურ საგრებულოებში, პარლამენტში. განხილვის თაობაზე ჩვენ ხარ ვამბობთ რომ მიიღეთ აუცილებლად. ჩვენ ვამბობთ რომ ხალხს გავაგებინოთ და საგრებულოებში განვიხილოთ, პარლამენტში განვიხილოთ და თუ მივიღებთ ამას, ერთი წლის თავზე იქნება თუ ორი წლის თავზე ჩავატაროთ არჩევნები მეცნიერთა კონგრესის მიერ შემოთავაზებული ეროვნული თანხმობის პარლამენტის შექმნის ideiz gatvalisinebit. Akve bitzeriye çoğun rom, çoğun iç inadeba, mesnevta konglet ses inadeba, gatanan dikna, sartu sakhalıq referendumze, tu xeli supleba da opozisiya şetaktebiyan, da ar çatbiyan saçiro dek titlis tavze, adam deli arçavnevi çatarebaz, da uşu adekla ise şetaktan ertvan etçiro, gautuba, çoğureba da, tuvesu armin dek titlis tavze arçavnevi. Maşin çoğun babud, dazgı uli rovi kod tavidanve, ori titlis tavze, onda çatardes, dobis referendumi. Xeli tavrobis arçavidan, ორი წლის თავზე უნდა ჩატარდეს ხელისუფლებისადმი ნდობის რეფერენდუმი. Თუ ნდობის რეფერენდუმზე დადასტურდება ნდობა პარლამენტისა და ხელისუფლების მიმართ, აგრძელებენ მუშაობას, თუ არა და ინიშნება ახალი ვადამდელი არჩევნები. მეცხრე, მიღებული იქნას კანონი საქართველოს სახალხო პალატის. Ამას ადრე ვამბობდი სახელმწიფო კაცების საგრებულო, როგორც ეს საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა შემოგვთავაზა შექმნის თაობაზე. Მეცხრე, მიღებული იქნას კანონი პოლიტიკური პარტიების, საზოგადოებრივი და არასამთავრობო ორგანიზაციების მასობრივი საინფორმაციო საშუალებების ფინანსირების შესახებ. ყველა შიდა და გარე წყაროებიდან. Ჩვენ ადრეც ვამბობდით და არავითარი ღელვარება ქვეყანაში არ იქნებოდა. Რა თქმა უნდა გაკონტროლდეს გარედან შემოსული პული, ყველა ღირსეული ქვეყანა ამას აკეთებს, მაგრამ უნდა გაკონტროლდეს ქვეყნის შიგნითაც. Რა ფულია პარტიებში? ივანიშვილის ფული არ უნდა გაკონტროლდეს? Როგორ ხარჯავენ ბიუჯეტს არ უნდა გაკონტროლდეს? Praktikulat bütçeti, telsiz otuzdan lobes de gansa butrebit, sarçonu bisels, esari xeli suple bis sarçonu puli. Sakartunuz bütçeti, damu xeli puli, xeli suple bis sarçonu pulat. Ayseti, bosanız bebi, ame tabse çamu xali bebuli, seki, çön plütyom, zemu darçonu cina de bebis koordinasyis, funksiyo ne miyeniços, axla darçonu prezidents. Turat konuda isikleba sakolutağın dobi tamçurul pirulaba da ara partiyonu funksiyoneri an marionete. Çoğun klavarti mazrızerun, sartreşörüsü autoritetiz konu pirulaba, Ladu Çanturiya yıkoz dasakhelebuli prezidentobiz kandidatat. Esariz, mesleğimta kongresiz, organizasyon grubis mer, şedgeleri cina adebebi ganxilibistviz, logoruz kongresi şigni tasavimiz garet, an cina adebebiz ganxilom, telikviriz ganubaşı muhteba, televiziya kartulitiviz, İkda piretirşi, oğul süper tükümayarak edegavu meureb, samşabac, otşabac da paraskevz, xutfetidan 18 saat spargilevşi, kolo xutşabac tepsimetten 18 saat amde, umdeno piriz dasatskeşi, şedgeva mesnienta kongresiz, kapartoburis ktoma, romeli sabolu usakhez mitsem sam dokumentevz, da erunul usakhanci köyübü doktrinisa da erunul itakmoviz, xeli suplebiz idiyaz tanerta, zanurdez, logul sazugadoeba, sasive xeli suplebiz da partiyevz, çvenic inadeba, şedgez, çvenic inadeba, Şedges didi şefedra mesnevta akademiyiz patronajit, helisuplebiz partiyemiz mesnevta kongresi sarumadu yonubi. Es mosazrebebi mesnevta kongresiz saorganizatio jgupiz xemzgonelma, meri urz xemzgonelma, zarud gine sainformuz saşolebiz atviz daanusebul prifim, sotx noyabers, tepsimet saatsa da uzda atsutze, kada etse uda kartul tevis pirda peyretirşi, im prifim, somrzec armovida, arseti televiziya, arseti sainformuzio saşoleba. Ay aset kovanaşı çoğulup çöndürüz. Rodesat televizyevi politize buluya, da rodesat emsakurubiyan, polpa televizyevi de izin, emsakurubiyan, sadde ol perunu bebsta, ara kartel kalsın. Ay da akla bit, nakhevar saati yaniye, nakhevar saati yarab sağubrup, ayakla ama sokurski davam tavrep, davdep maşini ve, tam çen skverze şegiz gliyat nakhut, sonra tiz briefingi, umeriz dres şedga, dres devs, facebookze devs upe, iz, kaçemi, gamustviz, ის ნაწილი, რომელიც პროგრამული იყო, ჩვენ ხვალიდან ვიწყებთ ამ დოკუმენტების განხილვას საზოგადოებაში და ყველგან შეუერთეთ ერთმანეთს, ჩვენ არ უნდა მივცეთ დასაჯიჯგნათ ქვეყანა პოლიტიკურ პარტიებს და პარტიებმა უნდა გაითვალისწინოს, რომ მათ გარდა არის ქართველი ხალხი,
Tau pirule sa dari kartveli khalki, kartveli khalki romelis kveqanashi vart, mamulishvilebi, chveni tanamemamuleebi, miukhedava derunebisa, kveqanashi da kveqnis garet, es ari mesnieriba, kultura, kheloneba, es ari ganatleba, da ase rom tkven ar khart marto sakhilisuplebo partia, da es opozitsiouri partiebi, rom tvinits ar tvit kartvel khalks da goniat rom tkven khats qvelaperi, am kveqnis baton patroni khalkia, khelisupleba misi samsakhuri. Da, gubernatorul ai să-l spun, Helisubleba e uprosebă. Da, Halsa zgoniero, Helisubleba uprosebă. Și vei da un pui drept, e poziția sum, Helisubleba uprosebă, eram sahurie. Da, sahur s-o virchet. Da, băm sahurul, si se rog, tu te-am chiar schorob descargat, ce vei da schorob descargat. Trebuie să acate roșie, schvana e, schvagvara da, tu te-am schorob descargat, da, halki, zegi, surs, hapas, atiurebizgă. Esu deșe brundes, esu deșe insolus. Ეს ყველაფერი არის დამოკიდებული ხალხზე, ეს დამოკიდებულია ჩვენს ერთობაზე, ჩვენ ძალიან ბევრ ამას შევთავაზებთ ქვეყანას, რომელიც ვთქვა თუ პარტიები ამ წინააღმდეგობებს არ მიიღებენ, 99%-ით ვიცით თუ არ მიიღებენ, მაგრამ საზოგადოებამ უნდა იცოდეს მეცნიერების აზრი და საზოგადოებამ უნდა იცოდეს, რომ მეცნიერები, რომელიც ამ მოსაზრებებს აყალიბებენ, თვითონვე არიან ამ მოსაზრებების შემსრულებლები, პატრონი და არ დათმობენ ქვეყანას და არც ღალატი არ იქნება მათგან ქვეყნის მიმართ. ჩვენ ყველანი ვაგობთ იმას, რომ მეცნიერთა კონგრესგან ღალატი არ იქნება. Და ძალიან ბევრი პიროვნება დადგა უკვე საკუთარი სიცოცხლის ფასად. Არა ისე, რომ მე პარლამენტში უნდა შევიდო და უნდა ვიბრძოლო ამისთვის და ქუჩაში ვიარო და ვატარო მთელი ქართველი ხალხი და ესე იგი ლანძღო თანაც უთრავ თბილის ძინავს, ქუთაის ძინავს, ვილაცას ძინავს, არავის არ ძინავს. Partiev ძალიან გინდა თუ ხალხს ძინავდეს. Magram khalkhie nu partie khalkhie unde gamokhizda da tvlian ai rogorc am pirouneba mtkva rom sheurats qopelia sakartvelosvis aseti khelisuplebats da aseti opozitsiats da ai amitom mtkva mesnierma katsva ro usamzimreb sakartvelos aset khelisuplebas da aset opozitsiats dgomareoba romelis dges kveqanashia realurat am dokumentchi bitseria khelisuplebis 12 tslis tavze badrobizina sakartvelo gaqavit or natsilat Acabde partie bine, ziri taci da, osahleobis, dacă ți-ar cu unlațeli. Dresucve, osahleobis, absolut un umbrobe soba. Da, e sarida, nahevan, nahevan ze gaiko, da, e ertmane ci umiaut. Cveni amuțana, vesti erta congresis, muazumi adamienebis, amuțana, rom, zi gati toca se muni sikete, șefgrat, borotebis se parului da samarschevlat. Ert mușta ce gruli borotebis se parului da samarschevlat. Ertmușta cecului boroteba, esari politicului partiebi, bati alianțit, Helisubleba da opoziția ori verta, eseni ertmiari. Aies, cven, chiar un bospot, chiar un gavanat gurut, chiar un davicinut, si parubita sori, sori gzit, unde dau marscot eseni. Cven, ceamua galibă, zogherti musazreba. Esecla, ertipiris galnova șeileba, zalian pe vizam șeițualos, magra ertipiris tavze, cven, vechneba sașualebarum, ragat sabolo, documente, țarmobit ginut, ca sa hilvelat, Mere შეიძლება ხელისუფლება თავის მოსაზრებები კონდეს ისი შეიცვალოს. Ამაში არაფერი პრობლემა არ არის. Ჩვენ არ მომგვდოთ რომ ჩვენ ვართ ჭეშმარიტება. ჭეშმარიტება არავინ არ არის. ჭეშმარიტება უფრო მეცნიერებასთანაა დაკავშირებული ვიდრე პარტიებთან. ჭეშმარიტებას დრო ადასტურებს. დრო დაადასტურებს ამ წინააღმდეგობის სამართლიანობას, სისტორეს და მომავალსაც საქართველოსა და ქართველი ხალხისთვის, საქართველოს ჩვენი თანამემამულეებისთვის, მიუხედავად მათი ეროვნებისა, რელიგიური მდგომარეობისა და ასაკისა და რავის ყველაფრისა. Მაგრად ვიყოთ, სიკეთით ვიყოთ, მიხარია რომ მეცნიერები მაგრად დგანან. Ნუ შეშინდებით. მეცნიერებმა როცა ასეთი ღირსეული, კარგი, სწორი პოზიცია დაიჭირეს, მე თვით არ მეპარება იმაში, რომ თუ ხალხი შეერთდება ამ პროცესში და ის კი არ რომ მეცნიერებს კი არ ჩაუდგებიან, მეცნიერებს კი არ დაუდგებიან უკან, არამედ პირიქით, მეცნიერების მიმართაც სერიოზულ მოთხოვნებს ჩამოაყალიბებენ და იტყვიან იმას, რომ ჩვენ ხალხი და მეცნიერები ვერთდებით მეცნიერულ პროგრამებში. Ეს არის პოზიცია, ეს არის მომავალი ქვეყნის, მაგრამ ვიყოთ, მომავალი არის და იქნება კიდეც.